ზოგჯერ ცხოვრებაში რაღაც ხდება და შენ ვერ იხებ. გონება ებრძვის რეალობას, გული ამბობს, ეს არ უნდა მომხდარიყო და სული ჩერდება. ვერ იღებ არა იმიტომ, რომ სუსტი ხარ, არამედ იმიტომ, რომ ძალიან გტკივა. მიღება არ ნიშნავს დანებებას, მიღება ნიშნავს აღიარებას. დიახ, ეს მოხდა და მე მაინც ვცოცხლობ. ხშირად გონია, რომ თუ არ მივიღებ, ტკივილი გაქრება. მაგრამ რაც არ არის მიღებული, იგივე ტკივილი ხდება, რომელიც ჩუმად გვჭამს შიგნიდან. მიღება არის გზა, არა ერთი ნაბიჯი. ზოგჯერ დღეს ვერ მიიღებ, ხვალაც ვერა და ეს ნორმალურია. მიეცი თავისუფლება იგრძნოს, იტიროს, გაბრაზდეს, დაიღალოს. შენ არ ხარ ვალდებული მყისიერად იყო ძლიერი. ერთ დღეს კი შენ შენიშნავ, რომ ტკივილი ისევ იქ არის, მაგრამ შენ უკვე აღარ გმართავს, შენ მართავ მას. და მაშინ მიხვდები, რაც ვერ მიიღე თავიდან. გადაიქცა იმ ადამიანად, ვინც ახლა ხარ და ეს უკვე დასაწყისია.